გიორგი გახარიას გუნდის წევრების მხრიდან შეიძლება ითქვას, რომ დღეს მოვისმინეთ საინტერესო განცხადებები. დღეს ისინი პირველად ალაპარაკდნენ ქვეყანაში არსებულ არაფორმალურ მართველობაზე, უფრო კონკრეტულად კი ტელეკომპანია ფორმულამ შეკითხვა დაუსვა დეპუტატ ბექალ ილუაშვილს, არის თუ არა ბიძინა ივანიშვილი არაფორმალური მმართველი. ბექალ ილუაშვილმა დაგვიდასტურა, რომ დიახ, ქვეყანაში არის არაფორმალური მართველობის ნიშნები. საინტერესოა, რომ მსგავსი განცხადება ჩვენ გიორგი გახარიას მხრიდან არასოდეს მოგვისმენია, მაშინაც კი, როდესაც არაფორმალურ მართველობასთან დაკავშირებით ახლა უკვე ყოფილ პრემიერ მინისტრს შეკითხვებს უსვარდნენ მედიის წარმომადგენლები. როგორც წესი, ჩვენ ყოველთვის ვისმენთ გიორგი გახარიას მხრიდან ბიძინა ივანიშვილის თება დიდებას. როგორც ჩანს, გიორგი გახარიასა და მისი პოლიტიკური გუნდის პოზიციები ამ საკითხთან დაკავშირებით ახლა უკვე შეცვლილია. ასევე საინტერესო განცხადებები მოვისმინეთ ჩვენ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში არ გაყალბებულად, აფიქსირდა მხოლოდ ხარვესები და ამ ხარვებზე არ მოუხდენია ზეგავლენა არჩევნების შედეგებზე. რაც შეეხება საკითხს, არის თუ არა გიორგი გახარია ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პროექტი, გიორგი გახარიას გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ყველა შეკითხვას პასუხი გაეცემა დროთა განმავლობაში. მას შემდეგ, როდესაც მომეცა პოლიტიკურ პროცესებზე დაკვირვების და ჩართულობის შესაძლებლობა ბოლო პერიოდში მოხდა ესე, მე ვფიქრობ, რომ არაფორმალური მართველობის ფორმები საქართველოში არსებობს და არსებობდა. საქართველოს მოქალაქე დაინახავს გახარიასთან მიმართებაში ვისი პროექტია. პირველ რიგში ეს არის ქართული ხალხის პროექტი, ამიტომ მე არ ვაპირებ ჩაბმას იმ პოლიტიკური, ესე ვთქვათ, ბატალიების ნაწილში, რომელშიც ყველა მხარეს უნდა რომ ჩაგვითრიოს. ამისთვის უბრალოდ დრო არ აქვს. თქმა უნდა, იყო ხარვეზები, იყო სხვადასხვა ტიპის, ესე ვთქვათ, დარღვევები, მაგრამ ისეთი არა, რომ რაიმე მატერიალურად შეეცვალა არჩევნების შედეგი. რა რაღაცაზე პირდაპირად რაღაცების მტკიცება ჩემი აზრით არინეირი აზრი არ აქვს. ამას ყველა დაინახავს საქმით და ქმედებებით, ანუ ეს ხომ არ დაიმალება. ამ და სხვა განცხადებების გამო გიორგი გახარია და მისი პოლიტიკური გუნდი უკვე გახდა მართველი პარტიის კრიტიკის ობიექტი. როგორც ჩანს, ქართული ოცნების წარმომადგენლების გაღიზიანება ყველაზე მეტად გამოიწვია გიორგი გახარიას იმ განცხადებებმა, რომელიც შეეხებოდა ქვეყანაში არსებულ ნეპოტიზმსა და კორუფციას. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ყოფილი თანაგუნდელი სიცრუეშიც კი დაადანაშაულეს და საინტერესოა, რომ ასევე განცხადება გააკეთა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ, თუ აქამდე ირაკლი კობახიძისთვის გიორგი გახარია იყო კარგი მენეჯერი. როგორც ჩანს, ახლა უკვე ირაკლი კობახიძეს მიაჩნია, რომ გიორგი გახარია ოპოზიციის და კონკრეტულად კი ნაციონალური მოძრაობის თამაშს. პოლიტიკაში მოსვლა, აღგდებოდ შემოგრუნება ყუილის და სიცრუის ხარჯზე არის ძალიან ცუდი. ამიტომ ბატონი გახარია იყო ქვეყნის პრემიერი, შინაგან საქმეთა მინისტრი და თუ მართლაც ასეთ რამეს ხედავდა, მაშინ სად იყო ბატონი გახარია? ასევე ძალიან ცუდი არის, როდესაც ბატონი გახარია დღეს საუბრობს მისი პრემიერობიდან გადადგომის მიზეზებზე, აბსოლუტურად ასახელებს სხვა მიზეზებს, ხოლო ჩვენ კარგად გვახსოვს და საზოგადოებასაც კარგად ახსოვს მისი ის განცხადებები, რომელიც მან გააკეთა პრემიერობიდან გადადგომის დროს, რომელიც არის ძალიან აცდელილი ერთმანეთთან. ამ ადამიანს ალბათ მოუწევს ძალიან დეტალური განმარტებების გაკეთება, რომ მისი ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში რა გააკეთა იმისათვის, რომ მის მიერ ჩამოთვლილი მისი აზრით მთავარი პრობლემები თუნდაც ნაწილობრივ მოეგვარებინა. არა, მგონია ახლა სულ არ იყო ეს ვალდებული, რომ გაეკრიტიკებინა და ეს გააკრიტიკა თუ არა რაიმე პათოგნომური ნიშანი რო იყოს მისი პლატფორმის ფარულობის, არა, მგონია რომ ეს რაღაცა პრინციპული საკითხი იყოს. ჩვენ ხედავთ, ვინ აპირებს გიორგი გახარიას. ხო, ეს არის ძირითადად ორი ტელევიზია, ეს არის ტევე პირველი და ფორმულა. აქ არის ყველაფერი ნათელი, ანუ ყველაფერი ნათლად იკითხება, თუ ვისთან არის დაკავშირებული გიორგი გახარია. და ეს კიდევ უფრო მეტად ამძაფრებს იმ ეჭვებს, რაც არის დაკავშირებული 17-18 თებერვალთან. რატომ ითამაშა მან სააკაშვილის თამაში 17-18 თებერვალს? პირველ რიგში მას მოუწევს ამ კითხვაზე, ამ ძალიან მნიშვნელოვან და მძაფრ კითხვაზე პასუხის გაცემა. ანუ 17-18 თებერვლის მოვლენები, სააკაშვილის თამაშში შესვლა და შემდეგ უკვე მისი დაპიარება ტევე-პირველის და ფორმულას ხლიდან, ეს ყველაფერი ბუნებრივია ქმნის ლოგიკურ ჯაჭვს. ამ კითხვებზე მას მოუწევს ბუნებრივია პასუხების გაცემა.
რაც შეეხება ოპოზიციას, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ისევ ეჭვობენ, რომ გიორგი გახარია ქართულ პოლიტიკაში არის ბიძინა ივანიშვილის პროექტი. ამ ეჭვს კიდევ უფრო მეტად ამყარებს ის ფაქტი, რომ გიორგი გახარიამ საკუთარი პარტიის პრეზენტაციაზე არ გააკრიტიკა ბიძინა ივანიშვილი და არც მართველი პარტია. ოპოზიციის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ გიორგი გახარია, როგორც ყოფილი პრემიერ-მინისტრი, არის სწორედ რეჟიმის შემოქმედი და მან პასუხი უნდა აგოს. ქვეყნის მთავარი პრობლემა არის თვალთმაქცობა, რომელსაც მათ შორის ახლა მიმართავს ბატონი გახარია. როდის ატყუებდა ის ქართველ ამომრჩეველს, როდესაც ქართული ოცნების დროშის ქვეშ ასპარეზობდა და არწმუნებდა საზოგადოებას, რომ ეს იყო ერთადერთი სწორი არჩევანი. ეს არის ქართული ოცნება ორი. თავისი არსით, თავისი გეგმით, თავისი წარსულით და თავისი მომავლით. რა სთავაზობს ის განსხვავებულს? არსებითად შემოქმედია იმ რეჟიმის, რომელსაც ახლა თვითონ ამბობს, რომ აღარ მოსწონს და ის რაც ჯერჯერობით ვიხილეთ ყველამ, ჩემი აზრით იყო ან არაფრის მთქმელი, ან ცუდის მთქმელი ამ პოლიტიკურ ფიგურაზე, ისე როგორც მისი უახლოესი წარსული, როცა მან ვერცერთ კრიტიკულ ვითარებაში ან პასუხისმგებლობა ვერ გამოიჩინა და ვერ აიღო, ან მიიღო ცუდი გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნისთვის და აჩვენა ყველას, რომ ის არ არის რეალური ლიდერი. ასეთია შეფასებები გიორგი გახარიასა და მისი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელთა განცხადებებთან დაკავშირებით. გიორგი გახარიამ გამართა პოლიტიკური პარტიის პრეზენტაცია, თუმცა ამ დრომდე მას პასუხი არ გაუწია ჟურნალისტების შეკითხვებზე, თუმცა როგორც მაყურებელმა უკვე იცის, ყოფილი პრემიერ-მინისტრი დღეს შეხვდება მედიის წარმომადგენლებს და ერთად მოვისმენთ, თუ რას ფიქრობს და როგორ აფასებს გიორგი გახარია ამა თუ იმ პოლიტიკურ მოვლენას ქვეყანაში.